a guardarci c'è chissà come. Je suis dans des taux arbitraires, il s'est affouetté. Vidíma Boba Nikas, vidíma Boba Natos, Švidovit, Arts, Vidíko, Сицецавит. Маэстро, давайте начнем ту песню, которую ждут, я думаю, многие в этом зале. Тебя сегодня радовать, одну тебя любить и радовать. Хочу, чтобы нас пути нечаянно свели. Печали берегла твой, твои тревоги берегла твой. На плечи сильные свои. Вы туман, хочу тебя. Хочу тебя как песню выдумать. Весь мир тобой заслоняю. Выдумать, чтоб самому себе завидовать. Чтобы не верить и завидовать, что ты такая у меня. Баловать, хочу тебя сегодня баловать. Но тебя любить и баловать. А самым дорогом с тобою говорю. Баловать, могу весну тебе пожаловать. Могу судьбу. Что скажешь, то и подаду. Выдумай, хочу тебя сегодня выдумать. Хочу тебя как песню выдумать. Весь мир на бок заслонил. Выдумал, чтоб самому себе завидовать, чтобы не верить и завидовать, что ты такая.
Თბილისის ქუჩებში გამიხარია წვიმაზე მძინარე თბილისი დაუდგამია ეფინე ვაგზაზე შუქიცისფერი მიმაცილებს მტკვარი ძველი სიმღერი ხორდე ჩემი ნაცნობი ქუჩები ისე ღებია ძვიმი სვეტები ღამეში ჯუმად მღერია აქარი შემი თაცმინდა აქ ადგას და დაკათლისა აქ ემღერება გუ გავყვები მე ფეხთან ძვანე ჭადრებთან დაგორა გასალი მარლი და მომესალება დაღაშალე ჩემოდ გვილო სიმღერა სიმღერულში გული არ იღვრება ჩემი ნაცნობი ქუჩები ისევნელია ჩემი სვეტები დამეში ჩუმად მღერია ეს გაზაფხული თბილისი რას მეუბნება ბილისი ვერ მოგაწვიდე კონცერტის ბოლოს მოგახსენეთ, იმიტომ რომ ერთი კვირა მაწვალებენ, არ მეოვნებიან რა ქვია ამ ბენდს.
მე უკვე შეურჩიე მათ სიმღერა ბოლოსდები თქვენ რაც ქვია მათ მოსასმენად. მინდა დიდი მადლობა გადაუხადო კომპანია Orbis Groups, Kodas, Rico Credits, რესტორან Okros, Atkhas, საინფორმაციო მხარდაჭერისთვის ტელეკომპანიებს Imets, Maestros და ასე რადიო Imets. ცოტა ისე გამოვდით, მაგრამ მინდა რომ ხიანად ყველამ გაიგოთ უბრალოდ. არაჩვეულებრივი სიმფონიური ორკესტრი ბატონ ნიკო ბაკალანდაძის ხელმძღვანელობით როგორც გითხარით, ბენდი, რომელმაც სხვა შორის 5 დღეა ვეხოცები, რა ქვიათ, მითხარით და დავარქვი ოქროს ბიჭები, იმიტომ რომ გამიძლეს ეს 5 დღე ძალიან ძიმე პირობებში. არაჩვეულებრივი ბავშვები იცნობ თქვენ ამათ ალბათ ხშირად უყურებთ ტელევიზორში და მინდა მოვიწვიო სცენაზე აუცილებლად დღევანდელი კონცერტის
თავარ გმირს დავით ოქიტაშვილს რომ არა ის მე დღეს აქ ვერ ჩამოვიდოდი და არ ჩამოვიდოდი არა ვერ ჩამოვიდოდი რატო მოდი ჩვენთან გენაცვალე სადახან რუსუდან ბახტაძე რომელიც არის მუსიკალური აბსოლუტურად შეკრა ყველაფერი გამეხმარა სკაიპით რეჟისორი ბაკურ ბაკურაძე ბაკო ადეკი ფეხზე რა თქმა უნდა ფილარმონიის დიდი საკონცერტო დარბაზი შეც ბარხატის ბიჭაკი ჩაიცვი რატო მომღელებს მინდა სცენაზე ვთხოვო ძალიან დიდი მადლობა საყვარელო ხალხო ეს თქვენთვის გაკეთდა ყველაფერი და იმედია რომ თემური დაუბრუნდა თავის სამშობლოს თავის ოჯახს და პირველ რიგში თავის მეგობრებს ძალიან დიდი მადლობა ჩვენ თქვენ არ გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე გაიხარით დიდი მადლობა